საგერის რაიონის სოფელ ოყურეში საპროტესტო აქცია გაიმართა. სოფლის მოსახლეობა უგზოობა საპროტესტებს. მათი თქმით უკვე 10 წელია გზა აღარ შეუკეთებიათ და რთული რელიეფის გამო ავტომობილებს მოძრაობა უჭირთ. მოსახლეობის ინფორმაციით, უგზოობის გამო ბოლო 2 წლის განმავლობაში 13-მა ბავშვმა დატოვა სკოლა და საცხოვრებლად სხვა რაიონში გადავიდა. მათივე თქმით, სოფელი უფუნქციოდ დარჩება. საგერის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილის განმარტებით, მუნიციპალიტეტმა უკვე მიმართა მუნიციპალური განვითარების ფონდს და მათზე ადამოკიდებული რა გადაწყვეტილებას მიიღებს ინფრასტრუქტურის სამინისტრო. უგზოობა უკვე ძალიან დიდი ხანია სოფელ საწუხებს, თვითონ ნახავდით რომ გზა რა მდგომარეობაში არის. ჩვენთვის ეს უდიდესი შანსი არის, იმიტომ რომ შესაძლებელი არის ის ტურისტული მარშრუტი, რომელიც ხამლისთვის არის დაგეგმილი, თანხედრი იყოს თვითონ სოფელთან. მოსახლეობა შეიკრება იმის გამო, რომ ხვამზე კეთდება მისასვლელი გზა და არის ორი გზა ამ ხვამლისთანზე მისასვლელი. ცხაკურის მიმართულებიდან და არის სოფელ ოყურეშის გავლით. მოსახლეობის მოთხოვნა არის, რომ ეს გზა გავიდეს სოფელ ოყურეში.